მინდა თქვენი ნებართვით განვაცხადო რომ ჩემთვის როგორც საქართველოს მოქალაქისთვის ნამდვილად თვითონ სასიხარულოა და მისასალმებელია ის ფაქტი რომ როგორც პრეზიდენტმა ასევე პრემიერ-მინისტრმა ამ შემთხვევაში გამოხატეს მზადყოფნა რომ შეხვდნენ ერთმანეთს და განიხილონ ჩვენი ქვეყნის წინაშე არსებული პრობლემები, რომელიც დაკავშირებულია საკონსტიტუციო ცვლილებებთან, მათ შორის იმ ცვლილებებთან, რომელიც ეხება პრეზიდენტის მიერ პარლამენტის დაშლასთან და მთავრობის დათხოვნასთან დაკავშირებით მის საკონსტიტუციო უფლებების გამოყენება არ გამოყენების საკითხს, ასევე თქვათ იმ საკითხებს, რომელიც ეხება მასმედიის თავისუფლებას, რომელიც ეხება სასამართლოს დამოუკიდებლობას, რომელიც ეხება ბევრი თქვათ ყოფილი თუ მოქმედი სახელმწიფო მოხელის პროკურატურაში დაბარებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვათ ყველა საკითხზე ვერ მოხერხდა შეთანხმება და ეს მოსალოდნელიც იყო, საერთოდ მოგახსენებათ, რომ პოლიტიკაში არ ხდება, რომ თქვათ პირველივე მოლაპარაკებათა პირველივე რაუნდის ფარგლებში მოხდეს ყველა შეთანხმება, ყველა საკითხზე თანხმობის მიღწევა და ალბათ არც ეს შეხვედრა გახდათ გამონაკლისი, თუმცა თქვათ ნათლად გამოიკვეთა ამ შემთხვევაში თვითონ პრეზიდენტის, როგორც სახელმწიფოს მეთაურის პოზიცია და ჩემს აზრით სამსებით გასაგებია ის გარკვეული მოთხოვნები, რომელიც გააჩნია პრეზიდენტს და ალბათ შესაბამისად მისი გუნდის წევრებს, რომელიც დაკავშირებულია თქვათ იმ საკითხებთან, რომ ყურადღება უნდა მიექცეს მასმედიის თავისუფლებას, მედიის გამჭვირვალობას, ყურადღება უნდა მიექცეს საკითხებს, რომელიც ეხება სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა რა თქმა უნდა შედარებით სამწუხარო იყო თქვათ პრემიერის მხრიდან განცხადება, რომ თითქოს შეხვედრა იყო მხოლოდ და მხოლოდ შეხვედრა შეხვედრისთვის, ჩემს აზრით ეს არ იყო მხოლოდ შეხვედრა შეხვედრისთვის, ვინაიდან და რადგანაც პრეზიდენტმა კიდევ ერთხელ მაგალითად უკვე შეხვედრის შემდგომ და ალბათ შეხვედრის დროს, ჩვენ არ ვიცით, დააფიქსა საკუთარი პოზიცია, რომ ის არ აპირებს ამ შემთხვევაში დაითხოს მთავრობა, რომ ის არ აპირებს ისარგებლოს დღევანდელ დღეს მოქმედი საკონსტიტუციო უფლებით და ის არ აპირებს ამ შემთხვევაში ხელი შეუშალოს მთავრობას მისი საქმიანობის განხორციელებაში. რა თქმა უნდა, მან გამოხატა მწუხარება იმის გამო, რომ პრობლემები არის იგივე ინვესტიციების შემოდინებასთან დაკავშირებით ქვეყანაში, ქვეყნის ეკონომიკის სხვადასხვა სექტორში, რომ პრობლემა არის იგივე თქვათ ტურისტების ტურისტთა ნაკადის შემოსვლასთან დაკავშირებით ქვეყანაში, პრობლემა არის დემოკრატიასთან დაკავშირებით. ალბათ ეს ყველა საკითხი შემდგომში იქნება თუ პრეზიდენტს და პრემიერს შორის არა, ყოველ შემთხვევაში თქვათ იგივე შესაძლებელი მაგალითად პარლამენტის თავმჯდომარესა და ნაცხოვრების ლიდერის შეხვედრის დროს ასევე თქვათ ამ შეკითხვებზე იქნებოდა ყურადღება გამახვილებული, როგორც ასეთ. ეხლა ერთ თქვენის ნებართ უბრალოდ რაც შეეხება კონსტიტუციას, მე მოგახსენებთ ამ კონსტიტუციის შესახებ, მოქმედი კონსტიტუციის შესახებ ჩემს მოსაზრებას, რომ ხშირად თქვათ არ საუბრობენ გარკვეულ ასპექტებთან დაკავშირებით, რომელიც დღევანდელ მოქმედ კონსტიტუციას ეხება და მე თითოეულ თქვენთაგან ის ნებართვით საწყობთას გამოვხატავ, ვუპასუხო თქვენს შეკითხვებს. ეს დაკავშირებულია რასთან? Ну მოგესწრებათ, რომ კონსტიტუცია საქართველოს დღევანდელი მოქმედი კონსტიტუციაში შესწორება შევიდა 2004 წლის თებერვალში. Когда გამომდინარე, კი ბატონო, თქვა გაიზარდა პრეზიდენტის უფლებამოსილება, თქვა იმ კუთხით, რომ პრეზიდენტს მიეცა უფლება, თქვა დაითხოვოს პარლამენტი რიგ შემთხვევაში, ხო თუ თქვა სამჯერ ზედიზედ არ მოხდა თქვა პრემიერის დამტკიცება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა ამ შემთხვევაში მე სამწუხაროდ ვერ დავეთანხმები პრემიერის დღევანდელ განცხადებას, რომ მსგავსი საკონსტიტუციო ნორმები თქვა არ მოქმედებს არცერთ ნორმალურ დემოკრატიულ ქვეყანაში, ვინაიდან და რადგანაც იგივე საფრანგეთის ის
წლის კონსტიტუცია, მეხუთე რესპუბლიკის კონსტიტუცია, ასევე თქვა აძლევს პრეზიდენტს უფლებას რიგ შემთხვევაში დაითხოვოს პარლამენტი. Ასევე აღმოსავლეთ ევროპის სახელმწიფოების, ან სადაც ნახევრად საპრეზიდენტო რესპუბლიკა არსებობს, აქ პრეზიდენტებს რიგ შემთხვევაში გააჩნიათ უფლება დაითხოვონ პარლამენტი. Ეს ერთი და მეორე, ისიც არ უნდა დაგვაბრუნდეს, რომ 2004 წლის თებერვალში ასევე ესე იგი აღსდგა პრემიერ-მინისტრის ინსტიტუტი, რომელიც საქართველოში გაუქმებულ იქნა 1995 წელს, როდესაც საქართველოს პარლამენტმა მიიღო კონსტიტუცია, რომელიც მიხედვითაც პრემიერის ინსტიტუტი გაუქმდა ქვეყანაში. Შევარდეს მართლობის პერიოდში გახსოვთ თქვენ, ხო? 1995 წლის 24 ოქტომბერს იქნა მიღებული კონსტიტუცია. Და შესაბამისად მაშინ ესე იგი შემოღებული იქნა სახელმწიფო მინისტრის ინსტიტუტი. Თუმცა სახელმწიფო მინისტრის ფორმალური ძალაუფლება გააჩნდა და მისი კომპეტენცია მხოლოდ ამ კონსტიტუციაში მხოლოდ ამ 3 მუხლით განისაზღვრებოდა. Ამიტომაც ისიც არ უნდა დაგვაბრუნდეს, რომ 2004 წლის თებერვალში შემთხვევაში აღსდგა პრემიერ-მინისტრის ინსტიტუტი. Ამიტომაც რომ არა ეს ამ ცვლილებებს რაც შეეხება, მე მგონია რომ რა თქმა უნდა მაშინ ამ შემთხვევაში იგივე თქვა ბატონ ბიძინა ვერ გახდებოდა ქვეყნის ან სხვა ვინმე ვერ გახდებოდა მანამდე თქვა ქვეყნის პრემიერი. Ანუ ამაზეც უნდა გამახვილდეს ყურადღებათ, როდესაც საუბრობთ ამ კონსტიტუციას და სამართლიანობა მოითხოვს აღინიშნოს და ასევე თქვა მე გარკვეული შეკითხვა გამაჩნია ქართული ოცნების რიგ წევრებთან, რომლებმაც თქვა ნაციონალური მოძრაობის სიით მონაწილეობა მიიღეს საპარლამენტო არჩევნებში 2004 წლის მარტში. Თუ თქვა ისინი არ ეთანხმებოდნენ კონსტიტუციას და იძახდნენ და ეხლაც იძახიან, რომ თქვა ადგილზეა ეგეთ წოდებული საკონსტიტუციო დიქტატურა, მოგეხსენებათ რომ ნახსენები იყო აღნიშნული ტერმინი, მაშინ რატომ მიიღეს მათ მონაწილეობა ნაციონალური მოძრაობის სიით, რატომ მოხდა პარლამენტში სწორედ ამ ნაციონალური მოძრაობის სიით უკვე 2004 წლის მარტში. Vinaidan dar atganat sa tu orete s-o atkriti s tebervași, ca hoșul să-ți lebe bite armocțos, ho se ghi mașin, nu arit cu ho, da, la tot e bulop monați leopas, ho, abitomat sa ați carcoli și echit cu ebi și ele ar se bob de sam și cu evași, tu la tot mohta, da, meorem hrim și e bine beuri vi s-au plot, trebuie de constituția, la tot s-au plot, dar la tot am aflat curat că constituția se albat didinați elit, cu atrevan de elit și echetris, prezidența de premier și oris, albat storit sa constituția s-a lebe bstait. Da, ნახოთ ახლა მე ესე მგონია რომ გამომდინარე იქიდან რომ ალბათ არც პრეზიდენტი მე ესე შტაბეჭდილება რჩება რომ არც პრეზიდენტი და არც მისი გუნდის წევრები არ არიან ამ შემთხვევაში წინააღმდეგ იმისა რომ საკონსტიტუციო ცვლილებები და არა მარტო ის რომელიც ეხება პრეზიდენტის მხრიდან საკონსტიტუციო უფლებების გამოყენებას თავობის დათხოვნასთან დაკავშირებით არამედ სხვა ესე იგი უფლებებთან დაკავშირებით რომ ეს უფლებები განხორციელდეს მიმდინარე წლის ოქტომბრამდე მე მგონია რომ შესაძლებელია გარკვეული შეთანხმების მიღწევა, მაგრამ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მეორე მხარებაც, ანუ პრემიერმა და მისმა გუნდმაც უნდა გაითვალისწინონ რიგი მოთხოვნები, რომელსაც აყენებს საქართველოს პრეზიდენტი სახელმწიფოს მეთაური და ეს პირველ რიგში თვითონ ქართული ოცნების კოალიცია ქართული ოცნების რეიტინგზე აისახება დადებითად თუ რა თქმა უნდა კოალიცია უზრუნველყოფს სასამართლოს რეალურ დამოუკიდებლობას, უზრუნველყოფს მასმედიის ნორმალურ და გამჭვირვალე ფუნქციონირებას და ამ შემთხვევაში ესე იგი რა თქმა უნდა კარკოთოთ ლიბერალად მოეკიდება იმ სახელმწიფო მოხელეებს რომლებიც საქართველოს საკეთილდღეოდ და სასარგებლო წლების განმავლობაში მუშაობდნენ და თავიანთ საქმიანობას ეწეოდნენ საქართველოს სხვადასხვა საკანონმდებლო აღმასრულებელ თუ სასამართლო სტრუქტურებში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბოდიში დაგვიანებისთვის. ეხლა სიამოვნებით გავსვენოთ. Маши, როდესაც საუბარია, რომ ეს იყოს შეხვედრა შეხვედრისთვის კოალიციის ლიდერის მხრიდან, აი თუნდაც იგივე საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით, რამდენად მოსალოდნელია, რომ შედგება შეთანხმება უმცირესობას და უმრავლესობას შორის? კი, რა თქმა უნდა, სამწუხაროა, რომ მსგავსი განცხადება გაკეთდა თან იმ ფონზე, როდესაც პრეზიდენტი გამოხატავს ატყოფნას და პრეზიდენტის გუნდის წევრები გამოხატავენ ზატყოფნას ითანამშრომლონ კოალიციასთან და მოგესწრებათ მათ გააჩნია თავიანთი მოთხოვნა. ეს არ უნდა იწვევდეს რაღაც გაღიზიანებას მეორე მხრიდან. ეს ყოველთვის ეგრე არის, ხო? ეხლა სახელმწიფოს შიგნით ურთიერთობების დროს, როდესაც თქვა ორი ან სამი თქვა ან ოთხი თქვა პოლიტიკური ძალა აწარმოებს მოლაპარაკებას, ბუნებრივია, რომ თითოეულ მათგანს გააჩნია საკუთარი პოზიცია. ეს ყოველთვის ეგრე არის, ხო?
Vat ori subiecti monatileops, ori subiect gașnia sa cutare, an ori poziția arsebobs. Sami subiecti monatileops, sami poziția arsebobs, da, ascebe. Hoi se vorogos, sahem tripotașori surte tobeb. Și hotitul sahem tripos, misi eronului interese bidan gamom dinare, da eronului usaptoebis, prioritate bidan gamom dinare, sa cutare poziția gașnia, da, când gamom dinare. E saruna itrev de saravis, ca agizia nebas, da, mesem goniaro, urat pauda, titon ispactirom, prezident gașnia poziția. Mi-am întrebat ce s-ar să facem cu metauri, pune privirea cu arăperi, amași extraordinaluri, am șeptuva și arari. Sunt oro. Ce trebuie să ne tristi în aseve, carcul, ca și ziane bagamo ițuiat, cu atim fatma, rom, hato, akenebs, carcul, mothoneps, naționaluri, mozraopa, romet, im sa pietrofe na cafșir, romet se heba, cu etni sagare politicuri cursi sa sahvas, cu etni constituția și. Dar atunci urmează să amuacanos, ho, atunci mara cupleba, ormotsma procentma, sa catulus amum cevota, ormotsma procentma, doba gama uchada, nați podrau bazda, când gabob dinare, sinele, ha, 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 ce ulebi, da, când amum de bune brivia, rom, ovul politicul partid, zgacnia, ma ce sa parlament umțire soba, zgacnia, tavi supleba, tavi poziția, ca ahmovano, sa zuga doi vistinașe, da parlamenti, da, nu ca amuacanos, carcoli, sa canon de blu inițiativa. Rari, am ascit cu atât extraordinarul meu armesmist. Dacă n-am gămăm din are, hesat, mesem goniaro, premierul Ganscha de barot, cu atât cehvedre, cehvedre, spișetga, șeleba, simitorot, cu atât carco, cu atât gagizianta, simaze, ce mi s-a zis Trump, prezident Skonda, tavis poziția, da, nu, mesem gonia, romă. Sari, cu șehvedre, șehvedre, stuis, da, rodestat, cu atarse, bob, poziția, președintele Spridan, da, construcțiuli, mesem gonero, urbem care unde e fost, am șef hovași, construcțiuli, țin avut șef hovași, cu ca ne vergam vitate, da, igive, cu at poziția, mai sunt dacă au șef, ta sau le stit, cost, n-ați pot zdrau, pe la parakeba, da, si. Sahelit, hold up, holot, partii sahelit, se-ți gauge barie, la istru, gargoul, tia. A, ce mi s-a zrit, premier, care au ligamot stileba, politicul gamot stileba, aclia, ce i s-a zis, ratpauda, da, nicieri, businessmeni, clieri, mezarme, unebrivia, o ratpauda, rogorți, ce mi s-a zrit, hot, pat, prezidenti, albat, businessi, fer, șeji, breve, pat, on, business, dar sau, sami survili, ho, pat, on, bizinari, ki, pat, on, n-am dulat, clieri, businessmeni, ho, am hriv, matlat, sudi destinici, spatroni, va da meorim hriv, da, ce e politica, ce mi s-a zis, da, carcul i-am ostileva, mas aclia, am toro, istru, da, mopila, emoțional, da, gămhare, sunt prostot oponențe, emoțional, da, gheara, ho, mi-am gândit, sparic partneri, ho, mă vă seniu, ho, segi, mă rugați, ia, sacutare, mothona, segi, oponenț, cu asta am și tot așa, am rugat moituie, scarizia neba, simt că se gamă distru, titcos, ca să fie bulas, da, poziția, s-a ritualizat, ho, da, urtietoba, s-a tot. Mi-tu metes rodesat sau brot politica se. Urtieto baisaris, rabci om hrivi, rot sau ori subiecti sau brot, se hrazes vi sau brot, ho? Da, ori arcele, bă, rog, hoda, hoda, ertip care mi diode, se agaz dat po baze, da, mi urim care s-ar surde, stat po baze, mi-tu metes rodesat se spola peri e heba, cu etnis interes. Am cam ustile, bă, se hrogor se hrat cu atât baton prezidentiari, ho, politica și ca ți le bătu program ustile, da, competentul, ce mi s-a zis, uite, baton bizina, se hrat cu baton bizina, business și iar, pro competentul. Am tomat, mesem gunia, rom, aș factore bi, ola factori, unde ai fost ca atualist nebun. Din alte fșe tuhovași, partați probleme bi și ei. Mi-tu mete să o desați, si te arse, bă, șehebi stertili, da, șehebi stertili, da, gamu ihem, e constituția, liber, sra ceheba. Ibatonom, Didi Madloba, am șekit Christus, mogah se nept imet tandak avșirept. Ce mi s-a zis? Prezident Kačnia, legitimuri upleba, ciritadat, rom Isaubros,
მედის თავისუფლებაზე და რატომ. Vinaidan tarat ganat, igive, kibatono, karkoli probleme, arsebov, elektronul media standakav shirebit, magram, meores prhriv, ratkvauda, isicuna, vahia, rotro, bejdur media sta ceheva, isicuna, absolut urat tamu kideber, absolut urat tamu supale. Când mi-i tharit, ai tkvat romeli, gazeti, romeli, gazeti, romeli, ce opro sam tauro. Ai tkvat ceva radis martolovi sperioci, sakartvelos republika, dar uslenovani, svobodna e Gruzia, opro sam tauro. Ai maciolis, la ce heba, arde bisericii, șemdgo, tunca media mai bejturi, ca uspalie, ca imperiocita. Ai bejturi media sta ce heba, romelime opoziții, romelime prosam tauropogaz, te arce. E ca la ce heba, segi. Electronul media este ce heba imet. Bune brivia, s-ar smiu rebeli, upleba mosilebata, gadameteba, șuit noiembers, șevarna imeci, ratpam da sebe. Mie m-a spus că sunt pentru ce trebuie să se odihne uli, o tablă de orete sotși, telecompania Iberia și ASV Șesla. Tumțarul de stat, cu atât imediat, s-a ubrot la 7 noiembrie. Radka Udo, a fost și aguacidia, ce ne criticul, bune brivi, Radka Udo, absolut, mi-a urebeli, o hel splebis, hridan, uplevam o slebs, kada me teba. Magam isi ca unat 4, me urem hartiani angeloze bihko, vinaidan dragat, si ho moțodeba, roz heli supleba, dam taure buliho. Taxot ho, moțodeba, davam taure, te heli supleba. Iho, ho, igre, iho, kibatono, moțodeba, constituțiuri, scobile bis, tam ho bisaken, igeba, sakatul sisli samatis codexi, samas meciunete muhlit. Imediat am tomat, isi tu a criticat. Samar când am avut host, da, a gândit-o. Scuze, unde a criticat? Am șed cu vași, isi tu n-a criticat, da, isi tu. Rați cargi iari, isi tu n-a utcuat. Mie m-a gata cele bagar coli criticuli, și nici tu e piehla, am o hotet, trebuie de taur obis bimart. Ho, magra, e halot ce mechit, ho, rame, ramocțons. Ho, mie mi-a dat vigo obiecturi. Mie gata cu tro, kibatono, tu to nispactiro, taur obam, zato optas gamu hata, stau cu or milionam de adamian secneba, segi. Tazgueva, e sara, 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 Gibaton, ki, me gagebit vekidebi imas, ro, atas larat ver moumateb, khelpas pedagogs, maga, ratkva unda, es kargi ari, kho, maga, meore mkhriv, tkvat, bevri ragatsa miugebelia, kho, igve 8 noyembris podishit, 8 februari ari, absolutat miugebeli, da khelisplebis mkhridan umokmedoba, es aris miugebeli, ratkva unda, miugebeli rig mosamartlebze zetsola, vitsi chven amis shesakheb, miugebelia, tkvat, ik gargveuli ganzkhadebebi, pirlal akhtan dakavshirebit, Rustavi dacă și rebit, da, asta ce plec, da, presa asta dacă și rebit, oamenii se că n-a cardat, da, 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 მეორე მხარეს და იცით ხელისუფლებას იმ მომენტში თქვა ნუ იძულებული იყო ძალა გამოყენება თუმცა მან უფლებამოსილებას რა თქმა უნდა გადააჭარბა თქვა ამის თქმა მინდოდა იმიტომ რომ მარტო აი 7 ნოემბრით არ განისაზღვრება ვარდების რევოლუციის შემდგომი პერიოდი ხო ის 9 წელი იყო იყო ძალიან ბევრი კიბატონო იყო გარკვეული პრობლემები ხო შეიძლება თქვა სადღაც იყო სადღაც ბიზნესი დახურეს ხო ამაზე საუბრობენ ძა ხშირად ხო მაგრამ მეორე მხრივ ჩვენ გვინდა არ გვინდა მაგრამ თქვა საქართველოს თლიანი შიდა პროდუქტი გაიზარდა ანუ რომ ყოფილიყო მასობრივი ტერორი ქვეყნის თლიანი შიდა პროდუქტი და ეკონომიკური მაჩვენებლები არ გაიზრდებოდა ოდესაც ის იყო 6 მილიარდი ლარი 2003 წელს გახდა ეხლა თითქმის 30 მილიარდი შეადგენს საქართველოს თლიანი შიდა პროდუქტი როცა ერთ სულ მოსახლეზე თლიანი შიდა პროდუქტი 2013 წელს მონაცემით იყო $920 დღეს შეადგენს დაახლოებით 3200 დოლარს ხო
ეს ბიუჯეტი, როდესაც თქვა გაიზარდა თითქმის 12-ჯერ, ხო? თითქმის და ნუ დღეს თქვა 8.5 მილიარდს აჭარბებს. ამიტომაც მე ესე მგონია, რომ ერთი მხრივ, რა თქმა უნდა, მიუღებელია 7 ნოემბერი, რა თქმა უნდა, ბევრი თქვა რაც ცუდი მოხდა, ის მიუღებელია წინა ხელისუფლების მხრიდან და ამ ხელისუფლების მხრიდან, რაც კარგი იყო იმ დროს, ხო? ვიტყვი, რომ ძალიან კარგი არის, ისევე როგორც დღევანდელი ხელისუფლების დროს, რაც კარგია, თქვა, რაც მოგახსენეთ, რა ჯანდაცვის დაზღვას რაც შეეხება, ხო? ამას ვიწონდი და არასდროს თქვა მე, ეცით ზოგიერთი სხვა მე არ მინდა არავის შევრაცხობ მეოყნა, მაგრამ ზოგიერთი თქვა აი ეგეთ წოდებული დამოუკიდებელი ექსპერტიზგან განსხვავებით ჩასაბრებულ პოზიციაში რო არის და ანგაჟირებულად რომ ხოლმე ხოლმე თქვა ცუდი რომ ელაპარაკონ და არაფერი აღიარება არვნათ იმის თუ რაც კარგი მოხდა 9 წლის განმავლობაში მე შორსდგევარ და ისევე როგორც დღეს თქვა ყოველთვის ნეტავი მეტი საფუძველი მქონდეს ვილაპარაკო კარგი მიღწევებზე წარმატებებზე ამიტომ მე წარმატება რომელიც ხელშეკრულებას არ უნდა იყოს ყოველთვის გამიხარდება თითოეული ხელშეკრულების წარმატება საშტაბო თუ საგარეო პოლიტიკურ ასპარეზზე. მადლობთ. ბატონიკო, არ ვიცი ხა რამდენად, ანუ უშუალოდ ეს თქვენ კომპეტენციაში არ არის, მაგრამ პირველ არხში განვითარებულ, ანუ საზოგადოებრივ მაუწყებელში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით თუ გააკეთებით კომენტარს, ანუ დღეს იყო. ეხლა ჩემი საზრით პირველი არხი გახლავთ ნამდვილად, ესე იგი მოთ დემოკრატიული არხი, სადაც საიგივე ვარდების რევოლუციის შემდგომ პერიოდში, აი თუნდაც ბოლო პერიოდში, ხო? ხუთი ток-შოუ ეწყობოდა ერთი თვის განმავლობაში. და იგივე ჩვენ ვიცით, თქვა იგივე ეუთოს დასკვნების შესახებ, ევროპის საბჭოს დასკვნების შესახებ. კი ბატონო, კი, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში რაც შეეხება დღევანდელ დღეს განვითარებულ მოვლენებს, რა თქმა უნდა, ეს არის შესასწავლი ვიდანიდან და რადგანაც პირველი არხი ეს არის საზოგადოებრივი არხი, ამიტომაც რა თქმა უნდა შესასწავლია, თქვა რატო განთავისუფლეს, თქვა საინფორმაციო განყოფილების სამსახურის ხელმძღვანელი თანამდებობიდან, მართლა ქონდა თუ არა ადგილი ზეწოლას ამ შემთხვევაში იმ რეპორტაჟთან დაკავშირებით, რომელიც დაკავშირებული იყო ქაბატონთია წულუკიანთან, თუ არა, თუ ქონდა ადგილი, სად არის სათავე ამ ზეწოლის, თქვა ეს დირექტორი და მომდინარეობდა თუ სხვა მხრიდან, ხო, გარედან. ამიტომაც რა თქმა უნდა, ეს საკითხი არის შესასწავლი, იმიტომ რომ პირველი არხი ეს არის საზოგადოებრივი არხი, საზოგადოებრივი ტელევიზია და ალბათ ის უნდა წარმოადგენდეს, თქვა, მაგალითს სხვა მასმედიის საშუალებების მუშაობისთვის, თუმცა ბევრი სხვა მასმედია უდიდეს სამუშაოს ასრულებს და ძალზედ წარმატებულად ეხება ეს ბეჭდურ მედიას თუ ელექტრონულ მედიას. Ну, ჩემი საზრით, კი ბატონო, უნდა შეისწავლონ და შემდგომში შეიძლება განცხადებებს ნახოთ, როგორ იქნება. მადლობთ, მადლობთ.